Pirol dikşi, agresin traris, objekti de sab objekti. Magad dersen şekmeni çöen, dubralı kubir. Ama su kadar uygun değil tabu polisi. Akarış çamuza şunlu meniyo. Eha çöen rats kokmoni şunlu, ay es. Pirol, edi tabu poli. Ama siz odeba objekti, holo kueş, rats aris, misakom de barabaşı. Titles ეწოდება sub object, anu kue object. როდესაც თვითონ object-ზე ვმუშაობთ. Მას სხვანაირი პარამეტრები აქვს, ხოლო titles sub object-ს სხვა პარამეტრები. Დაუშვათ სიმეტრია რა ვიცით. Და object-ი anu nifty აკეთეთ თუ ატაროთ, ჩვეულებრივ უმოძრავებს. Მაგრამ კონკრეტულად mirror-ი რა ვიცით, anu sarge. Anu sub object-ი და ama ზიგივე მოქმედება რო გავაკეთოთ. Ის მოქმედებს იმის მხოლოდ ქვე ობიექტზე, sub object-ზე. Წინაზე როდესაც ავხსენე, რომ თუ გამოვიყენებთ ჩვენ იარაღებს, როგორიც არის scale-ი, rotation-ი და ასე შემდეგ, ეს იარაღები უცვლის x ფორმას, თვითონ object-ს. Ეს არ მოქმედებს თვითონ ქვე ობიექტებზე, რადგან mirror-ზე რო გავაკეთოთ და უშოთ triangle ის x ფორმას კი არ ცვლის, თვითონ sub object-ის პოზიციას ცვლის. Ანუ x ფორმის რესეთი არ დაგვჭირდება ამ შემთხვევაში, როცა sub object-ებზე ვმუშაობთ. Ანუ ეს ორი განსხვავება უნდა იცოდეთ, რა არის object-ი და რა sub object-ი. Ასე შეგვიძლია ახლა წავშალოთ და როგორც აქამდე მიხვდებოდით, გვაქვს ზოგიერთი იარაღი, რომელიც ხშირად გამოიყენება, როგორც არის editable poly, ან თუნდაც სიმეტრია. Და ასე შემდეგ მრავალი სხვა, რომელთან წვდომაც ძალიან სწრაფად უმჯობესია კონდეს. ამისთვის არსებობს აი ეს ხილაკი, რომელიც არის configure modifier list. საიდან შეგვიძლია დავუმატოთ ჩვენი საკუთარი ღილაკები. აქ შეგვიძლია ვუშვით რამდენი ღილაკი გვინდა, შეიძლება 10 იყოს. ამას თუ და გვერდზე გამოვწოვით, რომ ორ ველზე უფრო კარგად დავინახავთ სხვადასხვა იარაღებს. Magalizat kuyunda çöğen devam atot editable poly, edit poly. Ama çavakdep im gilakze, sadat minda roygos. Pirveli arçevani arm çirde bu da amidon pirvelçi çavakdep. Şemdek mozadni simetriyas, da çavakdep meoreşi. Bend, tundat shell, turbo smooth, skin. Çerçirobi desen eğos, da ocir okeyiz. Da esen ilu gamoçinot, ვაკლიკეთ ისევ ამას და show button-ს გამოჩინე ღილაკები. Так როგორც ხედავთ გვაქვს ჩვენი ღილაკები. Ეხლა თუ გინდა რომ ამაზე გამოვიყენოთ turbo smooth, ჯერ რა თქმა უნდა ცუდად გამოჩნდება. Ავირჩევთ თვითონ ამ ღილაკს და ვაკლიკებთ და გვაქვს turbo smooth. შეგვიძლია გადავიდეთ editable poly-ზე და დავამატოთ მომნიშნე სუმთელს. Ავირჩევ camphor. Სიდრამ მომდენ სეგმენტს დავამატებ. Და turbo smooth-ზე როცა გადავალიხა. თითქმის არ შეიცვლის ფორმას. მაგალითად, როდესაც ვარ გადასული editable poly-ზე, საბოლოო შედეგს ვერ ხედავთ, შეგვიძლია მას დავაჭიროთ. Საბოლოო შედეგს ან ყველა მოდიფაიერი ერთად რა შედეგს გვაძლევს, იმას გვაჩვენებს აი ეს ღილაკი. Და ეს იარაღი უმჯობესია ისეთ ღილაკზე ქონდეს დაყენებული, რომელიც ადვილად ხელმისაწვდომია. Მაგალითისთვის face-ი. Რაც ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია სტანდარტული ღილაკები შევცვალოთ ისეთ ღილაკებად, როგორც გვინდა. Მაგალითად space-ზე ახლა ყენია სხვა რაღაც, აი ეს დაბლოკვა. Და space მე მირჩევნია იყოს აი ეს. Ამიტომ შევიდეთ customize, customize user interface. პირველი უნდა იყოს main UI და all comments. აქ უნდა ვიპოვოთ show. Show and result. Ავირჩიოთ hotkey-ზე და ავირჩიოთ space. დაროდესაც დავაჭერთ assign ამ მონიშნულზე და ეწერა space. რაც იმას ნიშნავს, რომ space-ს ახლა წესდეს უნდა გააქტიურდეს და გაიჩიოს. Შეგვიძლია შევინახოთ ეს. Thank you.
Ve xas base rod vacar, irtiba ve rovacar gidi örtxal itişebe. Masa şekizlet ne bismer relaxe da ağanot, ne bismer kmedi batır demak şiromalıc. Xirat gamo iğeneba da gçir debat. Ano oxsen tuka rogor şekizle sakutar relaxe da ağanot. Amis garda atır demak si am momentçi iğenebs. İnçeps. Magal tatrodes as kunet. Aya box. Esen yaris inçebat. Da çoğun gülçevine gamo iğenot metrul sistema. Radgan beorat upro nagla problema şekizle sartu camşı. Amitom. Şöyle bir de customize ise tam şimdi hoş avuçta unit setup. Da kavuçta metrik da avuçta mesela santimetre fırsat verdiğimiz bir şey ne? Da OK. Da çok şetsola ince bir santimetre var. Magalda tu rayme zust zombi psat opt tu da tam zor olsa ne yapmış kaos. Umcu besi kine var tu zust zombi geçti ne var santimetre var. Dresdüste sizce kvarisiyat, o yüzden de o da gecmartan mı gecmartan mı gecmartan video da gamı izler tarhi, tamam mı?